ნინო ხურცია. ნუ ადამიანი რაღაც გაჭრებში დახომეროსი ამავდროულად ლაშა გვალია. ჩემი საწუთოს როლის შემსრულებელი და ისე კი ნამდვილად ჩემი მეგობარი ლიკა გასანოვა. მადლობა გიტყვით ყველას მობრძანებისთვის. აქ ჩვენ რაც შევძელით შევაგროვეთ ცოტა საჭმელები, ხაჭაპურები, ღვინოც და იქ შეგიძლიათ მირთვათ. მე არ შემიძლია რომ დიდი მადლობა არ გადავუხადო მუზეუმს და ქალბატონ ნინოს, იმიტომ რომ მართლა ყველანაირად გვერდში დაგვიდგა და გამოგვიყო ეს შენობა დარბაზი რეპეტიციებისთვისაც და დღევანდელი დღისთვისაც, აგერ ხედავთ. და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს საღამო ტარდება ფონდ იავნანას მხარდასაჭერად და ჩვენ ყველა შეგვიძლია რომ თითო ზარითაც შევცვალოთ ბავშვების ბედი, ასე რომ დავრეკოთ ნომერზე 30 30 და დავუბრუნოთ ღიმილი ბავშვებს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ვინმეს რამე სხვა რაღაც სურს, მე ჩემი მეგობრის შვილი მირეკავს რამდენიმე დღის წინ ახალგაზრდა პოეტს და ჩემს მეგობარს ჩემთან შეხვედრაო და ცოტა შემეშინდა. ყოველთვის მაქვს ამისი გაცდა, არ დაგიმალავ. მახსოვს ერთხელ ჩემმა ძმის შვილმა მომიტანა საოცარი მოთხრობა თბილისში რაც არ ვცხოვრობდი. რაღაც ჟულიეტა რომეო მსგავსი დაუმთავრებელი და შოკირებული ვიყავი, ნუ ნამდვილი.